ძალიან ყველა ვერ შემიძლია თქვა სილოფრა არ შევიმჩნიო ამიტომ ხვალ ცირცად მედიტაციაში გავატარებ დღეს რომ ცოტა 7-დან ნახავ პრემიერას სარი ფესტივალი სადაც ყველა ის ადამიანი ვინც მუშაობს ამ სფეროში და რაღაცნაირად იღწვის ამისთვის და თავს დებს კინოსთვის და უყვარს და გიჟდება ეს არის ამის ზეიმი ასე რომ შამპანს უნდა დავლიოთ შეიძლება ეხლა დაღლილებიც ვიყოთ და უნდა გვიხაროთ ერთმანეთზე და ეხლა ჩემს ოთახში უბრალოდ უხერხული ფერშევად არის დიდი ქართული თბილისური საწმინდური ქართული ზეიმი Thank you.